მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. მშვენიერი ულამაზესი აურის ფერებში, ცისარტყელას ფერებში, შვით ფერშია. ესე გადაწყვეტილი, ნახეთ როგორია. Და ვსაუბრობთ ივლისის დღეებზე. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით დღეები. ვისაც რამე გაქვთ ჩაფიქრებული აი ამ დღეებში, ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ დღეებს თქვენთან ემართებაში. როგორ ხედავს ამ დღეებს თქვენთან ემართებაში. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით. ზოგადად როგორ ხედავს, ნახოთ ჯე პირველ რიგში შევეკითხოთ. Ragața da strudeba, am drepsi, raicit, gaugebroba, dazabuloba, picrianoba, depresia, gaugeveli situații dan gamosula, gaugeveli agarikneba, da gairpeva, se utcat, tkendvisu, când natele gahteba cu alaperi, da am șuideba situația, tkend schoreba și, da telim gădvareba, gadava, țar sul și. Modit na hotehla, țal-țal ches, peroebi, romantiuli urtietoba. Am დღეებში როგორ ხედავს ტარო 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით ამ დღეებში თქვენი რომანტიკული ურთიერთობა ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის აქ ჩანს რომანტიკული ურთიერთობაში იმყოფებით თქვენ ამ პიროვნებასთან ნახეთ რომელსაც აქვს ინტერესი თქვენს მიმართ ნამდვილად აქვს და რაინდია თასების რაინდია გზნობებით სავსე მოსწონხართ ფიქრობს, ეფიქრება თქვენზე და ნაბიჯებსაც დგამს. Მოდით ნახოთ ახლა მისი ნაბიჯები. Აქ მხოლოდ ჩანს გრძნობები. ნაბიჯები. Სამყარო ძალიან მოსწონს ეს ურთიერთობა. Ნამდვილი ღვთისმადლია ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Ამ ნახოთ რასასწაულია. თქვენ ჩანხართ იცით როგორ, თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომელსაც თითქოს ერთი ცხოვრება აქვს უკვე. Წარსულში დასრულებული და ხანდახან გეფიქრებათ ხოლმე კიდევაც ამ წარსულზე. ტკივილიანი ფიქრები. კი ბატონო, ეს ურთიერთობა იყო, ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ეს ურთიერთობა, რომელიც თქვენ გეფიქრებათ ხოლმე წარსულში, რაც გადავიდა. Su ragața ahlot arsolidan modis, ai ahlot arsolidan modis este informația. Magram gaiara drom, gaiara tvebma, azeut cu atat, kveni solidam șuit dada, ei hogo gamoc da halipirovneba, romelic, ai rugut schutis madlise chans. Am asmev saubro romantiul urtiertobas, romantiul speroși, rat hteba. Rad შეიძლება მოხდეს. Rad tkma unda ekhla me garantias ver vizlevi rom es axteba pirada tkvenze, ramdenadats tkven zalyan bevni khart da es ari sajaro gashla. Am urtiertobas khels ushlis vigats khali. Vigats khalbatoni an ragatsa situatsia, romel situatsiashats gikmnit khali. Khalbatoni. Vnakhot tkveni grznobebi am pirovnebis mimart. Ძალიან ისე მოკლედ ვსაუბრობთ. Თქვენი გრძნობები. Თქვენ გეფიქრებათ ამ ურთიერთობაზე, მინდა გითხრათ, გეფიქრებათ და აი თქვენი ფიქრები სულ მიდის ამ პიროვნებისკენ და თქვენ ხო იცით ეს უკვე სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, აქსიომა, საითაც ვგზავნით ჩვენს ფიქრებს, ვიზედაც ვფიქრობთ, იქით ვაგზავნით ჩვენ ენერგიას. Თქვენ უგზავნით ამ პიროვნებას ენერგიას. Ხოდამ ძალიან არ მინდა რომ ეს პიროვნება იყოს თქვენ ცხოვრებაში როგორც ენერგო ვამპირი, აბა ვნახოთ. Ну, ადამიანი რომელსაც ძალიან აინტერესებს და აინტერესებს უпростоრად. Და თქვენგან ელოდება გრძნობებს. თქვენგან ელოდება, რატო იკავებთ თავს? Რატო იკავებთ თავს? თითქოს რაღაცა გეშინიათ, იცით რომ ისევ იგივე ისტორია არ განმეორდეს, რაც ქონდათ წარსულში. Aba vnachot, ramdenat ari, vtkat, șansi, ro igive istoria garmeordes. Tkven geshiniat, nahet, am urtiertobashi pehis shedgma. Geshiniat, eridebi, titkos tavis atkeba, argindat, argindat igive istoriis dabruneba. Magram, ai es varianti ari, navduli ghtismadli, tkven schovrebashi.
და შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ. Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? Ეს სიტუაცია მოგიტანთ, ნახეთ, ფიქრობთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ. Არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. Კი ბატონო, აი რაღაცა თქვენი კომპლექსები, რომელიც წარსულიდან მოდის, წარსულმა გაგიჩინათ, აი ეს რაღაცა კომპლექსები, ღალატთან დაკავშირებით, ორგულობასთან დაკავშირებით, გიშლით ხელს, რომ თქვენ შეაბიჯოთ ნაბიჯი ახალ ურთიერთობაში. Ეს ძალიან, ძალიან ღრმად არის თქვენში გამჯდარი. Და ეს გიშლით ხელს. Მოდით ესე შეკითხვაც დავსვათ და გადავიდეთ სხვა საკითხზე. Საუბრობთ ჩვენ ივლისის 6-დან 10 ივლისის ჩათვლით დღეებზე. Თქვენ და აი ეს პარტნიორი, ეს ახალი პიროვნება, რომელიც როგორც ღვთისმადლი ისე ჩანს, ღვთისაჩუქარი. Რატომ კრად ხელი ვერ გავიგე, რაღაც თქვენი შიშების გამო, მცხარი მგლის შიშით ვის გაუწყვეტია, არ შეიძლება ასეთი მიდგომა. Ბა ვნახოთ ახალ პიროვნებას. Ახალი პიროვნება ელოდება თქვენგან გრძნობას. Ელოდება. Მაგრამ შეიძლება ითქვას, აი თქვენს გონებაში არის ჩამჯდარი ეს რაღაცა, რაც უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე, შემოკარგო, უნდა იმუშაოთ, შემოუშვით. Აბა მოდით ნახოთ, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი, რამდენად არის თქვენი ბედი ეს პიროვნება. Რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? Ძალიან ისეთი სტაგნაციური სიტუაცია, განვითარებას არ ახდენთ თქვენ. Თითქოს კეტავთ. ბედს კეტავთ თქვენი ნებით. Თქვენ გონიათ, რომ ეს არის მორიგი გართობა, მორიგი თითქოს ვიღაცა გიყენებთ და ასე ვიღაცა სურს თქვენი გამოყენება და ასე შემდეგ. Რა შეუძლია ამბიც? ვერაფერს ვერ აკეთებს. Ესე რომ შემოკარგებო, პრობლემა არის თქვენში და იზრუნეთ ამ პრობლემის გამოსწორებაზე. შემდეგი საკითხი. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. წარმატება, დიდ გზაზე წასვლა, ვნახოთ. დიდ გზაზე წასვლა, აბა ვნახოთ როგორ ჩანს. დიდ გზაზე წასვლა. ვისაც აქვს ჩაფიქრებული. 6-იანის თასები. რაღაცა შანსი გაუშვით თქვენ ხელიდან. ერთი შანსი დიდ გზაზე წასვლის. ეს უკავშირდებოდა ფინანსებთან, რა თქმა უნდა, ფინანსების საკითხი იყო ეს. Და ამაზე მარცხი ჰქონდათ წარსულში. Მაგრამ მომავალში გაქვთ კიდევ ესეთი პერსპექტივა, რომ თქვენ წახვიდეთ დიდ გზაზე. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს გზა. Რას მოგიტანთ ეს გზა მომავალში? იცით რა არის ამ გზასთან დაკავშირებით? Უნდა აწონოთ ყველაფერი. ყველაფერი, რამდენად გიღერთ წასვლა, რამდენად გიღერთ თქვენი ქვეყნის დატოვება, თქვენი ოჯახის დატოვება, საყვარელი ადამიანების დატოვება. არ მოხდეს ისე, რომ თქვენი წასვლით უფრო მნიშვნელოვანი რამე დაზარალდეს. ამიტომ ყველაფერი წინასწარ უნდა გათვალოთ. წინასწარ. ესე იგი, ეს დღეები 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით გაქვთ ფიქრი აი ამაზე. კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში რაღაცა გამონათებას ხედავთ თქვენ წასვლაში. გზაზე ფიქრობთ, გზაზე. აბა ვნახოთ ფინანსები, ფინანსების საკითხი 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით. პერსპექტივა. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით პერსპექტივა ჩანს ძალიან ძალიან კარგი. აი ამ დღეების გადასახედიდან მომავალში ძალიან კარგი სიტუაცია ჩანს. ხო და ეს ისეთი სიტუაცია შემოკარგებო, ყველა შემთხვევაში არ ამართლებს დიდი და გრძელი გზა, ხო? აი ამ შემთხვევაში თითქოს ჩანს, რომ თქვენ აქ უფრო მოიკიდებთ ფეხს, ვიდრე ქვეყნის გარეთ. ამიტომ ამაზე დაფიქრება მართებთ თქვენ, ნახეთ. გზა თითქოს არ მომეწონა გზაზე წასვლა თქვენთან მიმართებაში. სამყარო მისის ყველაფერი,
სამყარო მიგანიშნებთ თქვენ, რომ აქ ჯობს თქვენთვის დარჩენა, იმიტომ რომ ფინანსური სიტუაცია აქ უფრო კარგი გექნებათ. Შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით. ვნახოთ. Ჯანმრთელობის თემა. Emoțiile, უფრო emoțiile საკითხია. Emoțiile საკითხი, რაღაცა ფიქრობთ, დათქუნული ხართ, რაღაცა გიჭამთ გულს, რაღაცა ფარული ფიქრები გაქვთ, რასაც ვერ აღწევთ თავს, თითქოს სიყვარულის დაკარგვასთან დაკავშირებით, თითქოს რაღაცა პარტნიორის გასვლასთან დაკავშირებით, თითქოს აი რაღაც რო აღარ არის ის, რაც იყო ადრე. ნახოთ. Magram minda gitkhvat rom qualaferi dasrulebuli ar aris. Ar aris dasrulebuli. Es vitardeba, es urtiertoba, ubraut sheileba iqos dapauzeba. Sheileba iqos ragatsa tsalkvesha dinebebi, romelits ar gadis tkvengan aris da vitardeba. Vitardeba kargisken, upro uketesisken. Ai ragats eseti situatsia. Ese igi, jamtelobis sagitkhi, romelis dakavshirebulia tkvens fikrebtan da es fikrebi midis ragatsa eseti ძალიან პირადი საკითხებისკენ მიდის, იცით? Პირადი საკითხებისკენ და ამიტომ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო თქვენ. Და მოდით ნახოთ ახლა ჩანაფიქრი მოკლედ კონკრეტულად 6-დან 10 ივლისის 6-დან 10 ივლისის ჩათვლით მოკლედ და კონკრეტულად თქვენი ჩანაფიქრი. Თქვენი ჩანაფიქრი აქ ჩანს შვიდიანის თასები, რაღაცაზე ოცნებობთ. ოცნებობთ რაღაცა საკითხზე. Იცით რა არის ეს ოცნება? Არის ძალიან ნაადრევი, მინდა გითხრათ, რომ რაღაცა არ არის ჯერ დრო არ დამდგარა ამ ოცნების განხორციელებისთვის. Ნუჩქარობთ, ნუჩქარობთ, ყველაფერი თავის დროზე იქნება. Აი, ჩანს გზა, მაგრამ არა ეხლა ამ პერიოდში. Aramet ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აუცილებლად ჩანს. Ნახეთ, აბა ნახოთ. Ეს გართმევთ თქვენ ენერგიას, აი ეს ფიქრი. Რაც უფრო ჩაიციკლებით, რაც უფრო ბევრს ფიქრებთ, უფრო არ მოვა გესმით და ამიტომ მიუშვით ნებაზე ის თქვენი რაღაცა სიტუაცია, რაზედაც ფიქრობთ. Აი თქვენს ხელთ არის თქვენი მდგომარეობა, თქვენი ბედი, ასე ვთქვათ. Თქვენ ხართ შემოქმედი თქვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, რეჟისორი. Ხო და გაქვთ შანსები ყველაფრის კარგის მომავლიდან. Არა ეხლა, არამედ მომავლიდან. Და მოდით სამ არკანს ამოვიღებ, ან ერთ არკანს ამოვიღებ, ან და მოდით აი აქედან საჩუქარი. Უნდა გაგიკეთოთ რუნების ტაროდან. Როგორ ხედავს თქვენს აი ამ დღეებს 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით, როგორ ხედავს რუნების ტარო? ღვთისშეწევნა. Სამყაროდან მოდის ძალიან ისეთი სიგნალები, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. ინტუიცია თუ რაც არის, ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ თქვენს ფარველ ანგელოზებს. Მადლობა უთხარით თქვენს ფარველ ანგელოზებს, რომ ის გიცავთ. Მადლობა უთხარით სამყაროს, რომელიც გაძლევთ ენერგიას, რომელიც გაძლიერებთ, რომელიც გაძლევთ სიმშვიდეს, სიწყნარეს, კომფორტს, ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, საკვებს, დიახ, საკვებს, ფინანსებს, სიმშვიდეს, გაძლიერებთ. Და ასე შემდეგ, გაძლევთ იღბალს. კმაყოფილი იყავით ამ ყველაფრისთვის, გამოხატეთ მადლიერება და სამყარო ორმაგად გამოგიგზავნით ყველაფერს. Აი ამ სიკეთეს დაგიფასებთ ორმაგად. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე და გაიშალა ტარო, ორი ტარო. Ერთი აი ეს ტარო, ნათელი ენერგიების ხედვის ტარო და მეორე ტარო რუნებით. 6 ივლისიდან 10 ივლისის ჩათვლით დღეები. Შვენიერი დღეები იქნება. Ყველაფერი ახლა ამ დღეებში არ მოხდება, რაღაცები მოხდება ცოტა მომავალში. Მე მესმის თქვენ გეჩქარებათ, ახლა იყოთ ბედნიერი და დაიყენოთ აი ამ დღეებში ბედნიერება, მაგრამ ყოველთვის მასი არ არის. Რაც თავარია ჩანს მომავალში თქვენი ბედნიერება და სურვილის ასრულება.
და რაღაც ნაბიჯებიც უნდა გადადათ იმისათვის, რომ აი ეს ბედნიერება დაიყენოთ. ეს აუცილებელი ფაქტორია თქვენგან, როგორც აქტივობა. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეულ თქვენი ლაიქი აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Rad ce eșeva personalul at Aros Cartis Gașlis Survelatui și Gasa MCM, telefonis număr Hutiți Hrațhra, Hutiș Vidiș Vidiș, Sami Otri Sami, Vime Europ Hutiți Hrațhra, Hutiș Vidiș Vidiș, Sami Otri Sami. Da mi reche, da mi mesice, da tu cuatro sati, da tu cuentu scavșalot, da rot cuensa vei, șechit cuapse tu cuenive, chartul lopit. Am informații tu cuenic nebit capt, hilebuli, anu și iara hebuli. Minda ghisulot geam teloba, pe din ireba cargat opna, da hutișe semna conodet. Mama va șechit ramte.